Dilam shvidobisia sakartvelo dges 26 maisia uqurebt kuriers 8 saatze. Damoukideblobis dghe kveqana qvelaze mnishnelovan tarikhs aghnishnavs shesabamsi ganqobis shesakhnelad ghonisdiebebia dagegmeli Tbilisa da 15 khalakshi. Sakartvelo damoukideblobis 105 tslis yubilesze imobs. Tavisuflebis siqvarulis tsels es aris slogani. Programa ukve traditsiat ktseuli tseremoniit 11 saatze daiqeba. Tsvamdelebi pit samjerat paralelurad mteli kveqnis mashtabit dadeben. Rat shekheba sva samkhedro კომპონენტს მთელი დღის განმავლობაში გამოფენილი იქნება ტექნიკა და აღჭურვილობა გადაიფრენს ავიაცია დღის განმავლობაში კი ცენტრალურ გამზირზე სხვადასხვა სივრცე მოეწყობა მათ შორის ღვინის, კვების, სპორტის და მუსიკალური კუთხეები ყველგან იქნება პროგრამა ბავშვებისთვის კულმინაცია კი 20 საათზე დაგეგმილი გალა კონცერტია Recrutați სამხედრო სამსახურში ჩადგომამდე ფიცის დადების ცერემონია აშორებს საქართველოს დაცვის პირობას. Ტრადიციულად დამოუკიდებლობის დღეს თბილისის მთავარ მოედანზე დადებენ გარდა თავისუფლების მოედნისა ფიცის დადების ცერემონია გამართება კიდევ 10 ლოკაციაზე, მათ შორის არის მოწამეთა მონასტერი, ლაშარის ჯვარი, ხერთვისის ციხე და ერეკლე მეორე სასახლე. Დედაქალაქის მთავარ მოედანზე კი დილიდან მუშაობს ჩემი კოლეგა ბექა პატურაშვილი, რომელიც მოგუყვება როგორია მზადება ცერემონიისთვის. მოგესალმებით, გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. Აქ მზადება შეიძლება ითქვას, რომ უკვე რამდენიმე საათია დაწყებულია. Ჯერ კიდევ გუშინ გაიმართა ორჯერ გენერალური რეპეტიცია. Ახლა იქნება რამდენიმე წუთში დაიწყება უკვე დასკვნითი რეპეტიცია, სადაც სრულად გათამაშდება ის სცენარი, რომელიც იქნება ზუსტად 11 საათზე და რომელიც გაერთიანებს საქართველოს 10 რეგიონს და დედაქალაქს მთავარ მოედანს. Თავისუფლების მოედანს, სადაც რეკრუტები დადებენ ფიცს, პარალელურად იქნება ტრანსლაცია სწორედ ამ 10 ლოკაციიდან, როგორც დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში და იქაც ერთმანეთის პარალელურად რეკრუტების ფიცის დადების ცერემონია გაიმართება. Ეს არის ამ ადამიანებისთვის ყველაზე ამაღელვებელი მომენტი იქიდან გამომდინარე, რომ ემთხვევა მათი ოფიციალურად შესვლა საქართველოს თავდაცვის ძალების შემადგენლობაში დამოუკიდებლობის დღეს 26 მაის და სწორედ ის ადამიანები, ვინც ელოდებიან ფიცის მიღებას, ჩვენთან ინტერვიუების დროს ამას უსვამდნენ ხას, რომ ეს განსაკუთრებით ამაღელვებელი დღეა მათთვის. Გარდა რეკრუტების ფიცის დადებისა, უნდა ითქვას, რომ სამხედრო კომპონენტი მოიცავს საქართველოს თავდაცვის ძალების სხვადასხვა დანაყოფების პირადი შემადგენლობის მარშირებით აქ თავისუფლების მოედანზე შემოსვლას. Საკმაოდ ეფექტური და ამაღელვებელი ღონისძიება ეს იქიდან გამომდინარე, რომ მათ აქვთ საკუთარი ადგილები განსაზღვრული წრიულად მთელ მოედანზე. 14 კოლოფი დადგება, ყველა მათგანის გამოცვლის დროს იქნება გამოცხადება ამ დანაყოფების ისტორიის, მათი მიღწევების, მათი პირადი შემადგენლობის ყოველ დღიური და ყოველ წლიური ამოცანების შესახებ იქნება ინფორმაცია და განლაგდებიან ერთმანეთის პარალელურად. Გარდა ამისა, განთავსებული არის ჯერ კიდევ გუშინ განთავსებული იყო აქ სპეციალური ტექნიკა, მათ შორის საქართველოში წარმოებული დელტას მიერ წარმოებული ჯავშან ტექნიკა, ასევე განლაგებული არის საარტილერიო დანადგარები და სხვადასხვა ტიპის სპეციალური სამხედრო ტექნიკა, როგორც საქართველოში წარმოებული, ასევე საზღვარგარეთ წარმოებული და ეს ყველაფერი ერთობლიობაში ქმნის ძალიან საინტერესო სანახაობას, რომელიც არამხოლოდ ტელეეკრანებიდან, არამედ პირადად იქნება შესაძლებელი, რომ ადამიანებმა, ვინც აქ მოსვლას გადაწყვეტენ, არამხოლოდ დაათვალიერონ, ხელითაც შეეხონ მათ შორის სამხედრო აღჭურვილობას და ეს ყოველთვის 26 მაისს იწვევს ადამიანების ყურადღებას, მათ შორის ბავშვებსაც შეეძლებათ, რომ პირადად დაათვალიერონ, ჩაჯდნენ ამ სამხედრო მანქანებში და ფოტოებიც გადაიღონ სამახსოვროდ 26 მაისის დღესთან დაკავშირებით. ამ ყველაფერს ექნება ბუნებრივია პოლიტიკური ნაწილი სამხედრო ფიცის დადების შემდეგ. Პატაკს ჩააბარებს უკვე თავდაცვის ძალების მეთაური პრეზიდენტს, რომ დასრულებულია ფიცის მიღება და იზრდება შეპირადი შემადგენლობის რაოდენობა ამ რეკრუტების მიღებით. Ამის შემდეგ უკვე იქნება პრეზიდენტის სიტყვით მიმართვა, იქნება პარლამენტის თავმჯდომარის, პრემიერ-მინისტრის გამოსვლები და ისინი მიმოიხილავენ როგორც ისტორიულ რაკურს, ასევე განცხადებები ბუნებრივია გაკეთდება დღევანდელ რეალობაში, რა გამოწვევები აქვს საქართველოს დამოუკიდებლობას, საქართველოს
საქართველოს მომავალზე, საქართველოს ხედვებზე და პერსპექტივებზე თუნებრივია იქნება საუბარი იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, იმ რთულ პოლიტიკურ ვითარებაში, რომელიც დღეს არის ზოგადად რეგიონში და მსოფლიოში შექმნილი. ველოდებით პოლიტიკურ გზავნილებს, ველოდებით ოფიციალურ განცხადებებს და რაც მთავარია, ველოდებით სამხედრო კომპონენტს, ფიცის დადების ცერემონიას, რომელიც უნდა დაიწყოს ზუსტად 11 საათზე და ამ ყველაფერს და ამშვენებს ავიაციის კომპონენტიც, რაც ცალკე ხაზგასმის საგანია, გადაიფრენენ ახლად მოდერნიზებული როგორც ვერტფრენები, ასევე ავიაგამანადგურებლები და უკვე ტრადიციად ქცეული კადრიც გვექნება, რომ ეს შოუმფრენები დატოვებენ საქართველოს დროშის ფერებს ცაზე და ეს იქნება ერთგვარი კულმინაცია ჰიმნის საქართველოს ეროვნული დროშის აღმართვის ფონზე და აი ასე დასრულდება ეს ნაწილი. თუმცა ეს არ ნიშნავს დღის დასასრულს, დილიდანვე, ვინც არის ახლა ტელეეკრანებთან, ვეტყვი, რომ თუ გადაწყვეტენ რუსთაველის გამზირზე თბილისში და არა მხოლოდ თბილისში, ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში, სხვადასხვა მსხვილ ქალაქებში მისვლას და ამ ღონისძიებებში მონაწილეობას, მათთვის იქნება არაერთი საინტერესო ღონისძიება, არაერთი საინტერესო გამოფენა და მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილი საზეიმო ღონისძიებები. Მადლობა, თავისუფლების მოედნიდან საუბრობდა ბექა პატურაშვილი. Და რაც ეხება დედაქალაქის მთავარ გამზირს, რუსთაველზე საგანგებოდ ემზადებიან გასართობი კულტურული შემეცნებითი თუ გასტრონომიული სივრცეები, სპორტული აქტივობები და ყველაზე მასშტაბური საქართველოს დროშა მთავარი გამზირის თავზე ელოდება ყველა თაობის სტუმარს. Კიდევ რისი ნახვა შეუძლია დღეს რუსთაველის გამზირზე მისულ დამთვალიერებლებს, ადგილიდან მოგუყვება ნათია მღებრიშვილი. Დედაქალაქის მთავარ გამზირზე უკვე ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ უმასპინძლონ სტუმრებს. 9 საათიდან აქ უკვე მოვლენ მოქალაქეები და დაათვალიერებენ იმ სივრცეებს, რომლებიც საგანგებოდ მათთვის დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად. მოეწყო არაერთი კუთხე აქ უკვე მოწყობილი და მზად არის იმისთვის, რომ უმასპინძლონ სტუმრებს. Მათ შორის არის ღვინის სივრცე, სადაც მეღვინეები ჩაატარებენ მასტერკლასებს, დააგემოვნებინებენ სტუმრებს სხვადასხვა სახეობის ღვინოს, ასევე საკმაოდ დიდი ტერიტორია ბავშვებისთვის, პატარებს ელოდებიან აქ, სადაც მოწყობილია გასართობი კუთხეებით, კბილეულის კუთხე, ასევე არაერთი კომპანია და ასევე 150-ზე მეტი მეწარმე წარმოადგენს საკუთარ პროდუქციას და შესთავაზებს დამთვალიერებელს. თავისუფლების სიყვარულით, ეს არის მთავარი სლოგანი დამოუკიდებლობის დღის წელს და ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ დღეს რუსთაველის გამზირი მთლიანად საქართველოს დროშის ფერებით არის გამორთული. Მადლობა, რუსთაველის გამზირიდან საუბრობდა ნათია მღებრიშვილი. დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს მთელი საქართველო თავისუფლების სიყვარულით ამ სლოგანის ქვეშ ბათუმელებს არაერთი ღონისძიება და სანახაობა ელით. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს ზღვისპირა ქალაქში შინაგან საქმეთა სამინისტრო უმასპინძლებს. ტრადიციულად ღონისძიებების ეპიცენტრი ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია იქნება. მოზარდებს შესაძლებლობა ექნებათ მონაწილეობა მიიღონ იმიტირებულ სახანძრო სამაშველო ოპერაციაში, შეძლებენ ველოსიპედით გაიარონ მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდა, მოისმინონ 112-ში შესული რეალური ზარები და დაათვალიერონ სპეცტექნიკა. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს ბათუმში უმასპინძლებს. ადგილზე მოსულ სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ სამინისტროს სხვადასხვა თანამშრომლებთან ერთად მონაწილეობა მიიღონ სხვადასხვა აქტივობებში, ასევე დაათვალიერონ წარმოდგენილი სტენდები და აღჭურვილობა. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გაიმართება ზუგდიდში. ციგეგმება ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა საბავშვო სივრცეების მოწყობა, კოსტიუმირებული მსახიობებისა და ორკესტრის მსვლელობა, ასევე თავდაცვის ძალების სამხედრო ტექნიკის გამოფენაც დღის ბოლოს დღესასწაული გრანდიოზული კონცერტით დასრულდება. ზუგდიდი მზად არის საზეიმო აღნიშვნისათვის. ძალიან ბევრი საინტერესო შემეცნებითი და გასართობი ტიპის აქტივობები გვაქვს. დღის 2 საათიდან დაიწყება ოფიციალური ღონისძიებები და მე მოუწოდებ ჩვენს მოსახლეობას, ასევე სტუმრებს, შემოგვიერთნენ ქალაქის ცენტრალურ ბულვარში და ერთად აღნიშნოთ დღე, რომელიც ჩვენია. დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება ქუთაისში. ღონისძიებებს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაცული ტერიტორიების სააგენტო წარმოადგენს. მოსამზადებელი სამუშაოები თითქმის დასრულებულია და ღონისძიება 14 საათზე დაიწყება ცენტრალურ ბულვარში. წარმოდგენილია მრავალფეროვანი პროგრამა გასართობი თუ შემეცნებით ღონისძიებები. დამთვალიერებლებს შეეძლებათ გაეცნონ იმერეთის ბუნებრივ მემკვიდრეობას, ულამაზეს მღვიმეებს და კანიონებს, ასევე გამოცადონ ბავშვებმა ზიპლაინი,
გაიცნონ უფრო ახლოს ბუნების მცველები რეინჯერები და ასევე მთელი დღის განმავლობაში იქნება სხვადასხვა კონცერტები. Მზადება კახეთში ძღონისძიებები დღის 2 საათზე დაიწყება და მთელი დღის განმავლობაში ყველა ასაკის დამთვალიერებლებისთვის არაერთი შემეცნებითი და კულტურული ღონისძიება გამართება, გამოიფინება სამხედრო ტექნიკაც. Ჩვენ ქართული გასტრონომიის კუთხე გვექნება, სადაც კახური გათანამედროვებული კერძები იქნება წარმოდგენილი, მასტერკლასების ნახვა შეიძლება აქ მოსულ სტუმრებს, ასევე დაგემოვნება, ჩვენ გვექნება ღვინის და ლუდის სივრცეც და დღევანდელი დღე საბავშვო სივრცე კიდე, რაც მთავარია ბავშვებისთვის, ძალიან ბევრი აქტივობა არის დაგეგმილი და დღის ბოლოს დასრულდება კონცერტით. Მზადება 26 მაისისთვის საქართველოს დამოუკიდებლობის 105 წლისთავის აღსანიშნავად გვიან ღამამდე გაგრძელდა რუსთავში. წელს პირველად მოსახლეობა დღესასწაულს ახლად რეაბილიტირებულ დამოუკიდებლობის სკვერში აღნიშნავს. ოფიციალური პროგრამა დღის 2 საათიდან ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენით გაიხსნება. სადღესასწაულო სივრცე სხვადასხვა საბავშვო შემეცნებითი და გასართობი აქტივობებით იქნება დატვირთული. დამოუკიდებლობის სკვერის მიმდებარე მოედანზე ქვეყნის თავდაცვის ძალების სამხედრო ტექნიკაც იქნება გამოფენილი. პარალელურად დაიწყება ორკესტრის კოსტუმირებული მსვლელობაც. Სადღესასწაულო განწყობა ქალაქში უკვე იგრძნობა. ველოდებით რუსთაველებს ახლად რეაბილიტირებულ დამოუკიდებლობის სკვერში. აქ დაგეგმილია უამრავი გასართობი შემეცნებითი ღონისძიება, როგორც ბავშვებისთვის, ასევე მოზრდილებისთვის. წარმოდგენილი იქნება დილიდან სამხედრო ტექნიკა. ღონისძიებები დღის 2 საათიდან დაიწყება, საღამოს დასრულდება კონცერტით. 26 მაის დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები პირველი რესპუბლიკის მოედანზე გრანდიოზული გალა კონცერტით დასრულდება. უკვე ტრადიციად ქცეულ კულმინაციური საღამოს მონაწილეები წელსუხიშვილები, მარიამ ალექსიძის საბალეტო დასი, სახელმწიფო კამერული გუნდი ჯორჯიან სიქსი, ანსამბლი ბასიანი, იანო ალიბეგაშვილი, კონსტანტინე ყიფიანი, ნუკრი კაპანაძე, ეკა მამალაძე, ლიზა ბაგრატიონი, ნატო მეტონიძე, სოფო ხალვაში, სალიო და თიკა ბალანჩინი იქნებიან. Ეს არ არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა მხოლოდ. Ეს არის ჩვენი სამშობლოს საშუალება, რომ მოვეფეროთ ჩვენი სამშობლოს, რომელიც ძალიან გვიყვარს მთელ ჩვენს გუნდს. 26 მაისი, ეს არის განსაკუთრებული დღე ყველა ქართველისთვის და უბედნიერესი ვარ, რომ უკვე რიგით მესამე დღე მონაწილეობას აი ამ შესანიშნავ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან დღეს საქართველოს ბოლოსა. ეს დღე მოწოდებაა, რომ შრომით და სიყვარულით, ჩვენი პროფესიონალიზმით ემსახუროთ სამშობლოს. ვარ ძალიან ბედნიერები და გვინდა, რომ ჩვენი მუსიკით, ჩვენი ენერგიით, რა ვიცი, ადამიანებს ხნეობა შთავბეროთ. ჯორჯიანი არვაისი განცხადებას ავრცელებს და ოპოზიციას მიმართავს, თუ შეგვიძლია ვიფრინოთ აზერბაიჯანის, სომხეთის, თურქეთის გავლით პირდაპირი რეისი რასაშავებს. მაინც და მაინც სხვების მიწას უნდა შეეხოს თვითმფრინავის ბორბლები, რომ რუსეთში გაფრენის უფლება მოვიპოვოთ. ხედავთ, რა აბსურდამდე მიხვედით. თვითმფრინავმა რატომ არ შეიძლება იფრინოს პირდაპირ, თუ კი ყველა სხვა სახის ტრანსპორტისთვის გზაღია? ავკითხულობთ განცხადებაში, სადაც მწვავედ არის გაკრიტიკებული ნაციონალური მოძრაობა. ნახსენებია 2008 წლის მოვლენები, რა დროსაც ქვეყანა კომპანიის შეფასებით იზოლაციისგან სწორედ ჯორჯიან ეირვეისმა გადაარჩინა. შესაძლებლობა რომ ჰქონდეთ მეორე ფრონტსაც გახსნიდნენ საქართველოში. ამის გამო იძულებული ვარ მივმართო და ვთხოვო ხელისუფლებას, რომ იმოქმედოს კონსტიტუციის მიხედვით და დამნაშავეები დასაჯოს კანონის მთელი სიმკაცრით, წერია ჯორჯიან ეირვეისის განცხადებაში. გერმანიის ეკონომიკა რეცესიაში შევიდა. ეკონომისტთა განმარტებით მიზეზი შინამეურნეობის დანახარჯებზე მაღალი ინფლაციის ეწოლა. მოსახლეობა ინფლაციის გამო უფრო ნაკლებ თანხას ხარჯავს ისეთ პროდუქტებზე, როგორებიცაა საკვები და ტანსაცმელი. სტატისტიკის ადგილობრივი სამსახურის მონაცემებით გერმანიის მშპ-ს 2023 წლის პირველი კვარტალში 0.3%-ით შემცირდა, 2022 წლის მეოთხე კვარტალში კი 0.5%-ით. ფინანსთა მინისტრის განმარტებით სხვა განვითარებულ სახელმწიფოებთან შედარებით გერმანიის ეკონომიკა ზრდის პოტენციალს კარგავს. ეკონომისტების მოსაზრებით რეცესიაზე დიდი გავლენა მოახდინა ენერგიაზე გაზრდილმა ფასებმა.
Ușinguian Hamem de Mimdinare obdesa gamuzie bomokme de bebivac, eși s-a desrolit și de gadut de exit, lis guga pirtshalava de aici, am asets cu nasrolit și lobe bizurgis de muțlis are și eusmica nebuli. Guga pirtshalava am drum de hecina și lisa halobis clinicis reanimat ulgan opile bașir ceva. Posta și lis tertmet nomer și arsebul irtert ca pe și ahul gazrda mama ca sma damis nevitis rola, tum ce curieris informații ca business hvap irovne bași și eșala. Srola stradas e pe irandaze mohta sadat atobit adamiani macioris bașobim opebunen. Și negăsacmente sa ministrom, cam în zeba gazra, cu albis, mi se lobise da, se s-a sroliere, risuca, nu ne ședine și ce se nevoie de ujechi, rodesat, gaugechma, tauidan gauge, medavit, fale, colo, sunt vaše hutituia. Ertma da mi-a notcoroc, ideu ca igada ceau. Ta s-a udahmane, male, moida, da, hovit, hutuci. Da, gamoi, hones, hola, dau ina het, uarts, da, video, ertia da mi-a ni, helčak, ideu ligamu, audat. Შემავალი არის მუცლის ღრუში, რის გამოც აყვანილი იქნა საოპერაციო ბლოკში, სადაც ჩაუტარდა და გადაუდებელი ოპერაცია, დაზიანებული იყო წვრილი ნაწლავი და ბრმა ნაწლავი, ანუ მსხვილი ნაწლავის ნაწილი, რის გამოც ჩატარდა რეზექცია წვრილი ნაწლავის და მსხვილი ნაწლავის მარჯვენა ფლანგის. ამ ეტაპისთვის რა დაზიანებებიც იყო, ყველა დაზიანებები არის მოგვარებული. გადმოყვანილია რეანიმაციაში, მართვის თქვაზე არის უგრძელდება მკურნალობა. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, რომელიც დილის კურიერის გუნდმა მოამზადა. Განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით 9 საათზე.